არიან ვარშავიშვილი. მე გამგზავრეთ სასტუმრო ნაირში, რომელთაც თითოეული ინკოპიტოლი აქტუალური იყო. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო სიუჟეტსა და გადაცემას შემოგთავაზებთ. ასევე მინდა გითხრათ, რომ ორ ფილმს ვამზადებთ. Сол ცოტა ხანში ჩაგერთვებით ფილარმონიიდან, შემდეგ კი ჩაიკოვსკის მუსიკალური ცენტრიდან. ცოტა ხანში კი ძალიან ძალიან მაგარი სიუჟეტებით დაგარეგდებით. სატელევიზიო სკოლა სტუდია ინკოგნიტო იწვევს ნიჭიერ ახალგაზრდებს. შეისწავლება ჟურნალისტიკის ხელოვნება, მეტყველების კულტურა, თავისუფალი აზროვნება, მონტაჟი, მსახიობის ოსტატობა, ოპერატორის ხელოვნება, ფრანგული და ინგლისური ენები, პლასტიკა, თანასწავარია პრაქტიკები ტელევიზიაში. სურთ გახდეთ წარმატებული ჟურნალისტი და მიაღწიოთ სასურველ მიზანს. მაშინ დაგვიკავშირდით 5919 65 25 25 598 65 25.